ეთერში ეტელი კომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება, ახალ ამბებს თამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. NDI-ის კვლევის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში მოსვლაზე საუბრობს. ქართულ ოცნებას კი 4 წელში გაკეთებული სიკეთეების იმედი აქვს. ჩვენს მუნიციპალიტეტში სატახტო ქალაქი რომ მთლიანად დღეს გარანტებულია. რეალური ძალა, რომელიც ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს, ეს არის ნაციონალური მოძრაობა. როგორ აფასებენ უახლეს კვლევას თავისუფალი დემოკრატები, ლეიბორისტები და რესპუბლიკელები? დობლობა NDI-ის მიმართ, ეს არის თითიდან გამოწვეული. მართლაკუჭის პრობლემა აქვს ქვეყანაში, კი? მე ვენდობი მამარჩეველს, ჩვენს მოსახლეობას 1200 ლარი მინდა რომ მე მოვწამლო 9 ჰექტარი. გაძვირებული შხამქიმიკატები, ლარის გაუფასურება, საწამლი პრეპარატების ფასეც აისახა. კიდევ რა პრობლემები აქვს და რა ხელშეწყობას ითხოვს მოსახლეობა? სარწყავი არა გვაქვს. და არც მოსავალის ნაკლები არ თქმა უნდა. მე სახელმწიფოა, უფრო სხვა რაღაცებია საკეთებელი, ვიდრე რომ მოვიდეს და მე შხამქიმიკატი მომცეს. ჰაერის დაბინძურების დონე საქართველოში და ყველაზე სუფთა ქალაქები. როგორია ჰაერი თელავში? ახალციხე, თელავი და ზუგდიდი ერთ-ერთ ყველაზე სუფთა ქალაქებად წარმოჩნდა. ახალი და კომფორტული გარემო საჭადრაკო კლუბისთვის. რა გეგმები აქვს ჭადრაკის მესვეურებს გურჯაანში? ბავშვების რაოდენობა მეტი იქნება და მეტი საშუალება გაქვთ, რომ ბავშვები ამოვარჩიოთ, წავიყვანოთ შეჯიბრებებზე. საღამო მშვიდობის. კვლევის გამოქვეყნების შემდეგ პოლიტიკური პარტიების გარკვეულ ნაწილს არჩევნებში გამარჯვებაში ეჭვი აღარ ეპარება. ქართული ოცნება კი დარწმუნებულია, რომ ხალხი მათ მიერ გაკეთებულ სიკეთეებს ხედავს. ნაწილის შეფასებებისგან თავს იკავებს და ხვალ პოლიტიკური პარტიების რეიტინგების გამოქვეყნებას ელოდება. გამოკითხულების მსგავსად ფიქრობენ თუ არა პოლიტიკოსებიც, რომ 2012 წლის შემდეგ ცხოვრების დონე გაუარეს და ვინ რატომ უცხადებს NDI-ის ნდობას და ვის უფრო მეტად სჯერა ამომრჩევლის. ნახოთ ნინო სამნიეშვილის სიუჟეტი. სანამ NDI პოლიტიკური პარტიების რეიტინგებს გამოაქვეყნებს, პარტიები კვლევის იმ შედეგებს აფასებენ, რომლის მიხედვითაც გამოკითხული რესპონდენტების უმეტესობისთვის მათი ცხოვრების დონე 2012 წლის შემდეგ გაუარეს და ხალხის სოციალური მდგომარეობის გაუარესებას ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებას აბრალებს. NDI-ის ამ კვლევის შემდეგ კი დარწმუნებულები არიან, რომ ოქტომბერში ხელისუფლებაში უმრავლესობით მოვლენ. მოსახლეობის 80% თვლის, რომ მათი მდგომარეობა 2012 წლის შემდეგ საგრძნობლად გაუარეს და ეს არის ზუსტად იმის ნიშანი და ეს არის ხალხის აზრი და არა რომელიმე ერთი ორგანიზაციის აზრი. ეს ორგანიზაცია არის ხალხის აზრზე დაფუძნებული. შესაბამისად, უკვე რეალურია, რომ ამ ხელისუფლებამ ყველანაირი თავის ბერკეტი გაფლანგა და შესაბამისად ეს ხელისუფლება აუცილებლად შეიცვლება ოქტომბერში და რეალური ძალა, რომელიც ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს, ეს არის ნაციონალური მოძრაობა. NDI-ის კვლევა არა მარტო სანდო, არამედ ერთგვარი ტესტია თავისუფალი დემოკრატებისთვის. ისინიც კვლევის ამ შედეგებს ხელისუფლების შეცდომებს უკავშირებენ. ეროვნული მთლიანობა და ქვეყნის მთლიანობის საკითხი, რომ ბოლო ადგილზეა, ეს არის შედეგი რუსული ანტიპროპაგანდისტული მანქანის, რომელმაც ყველაფერი გააკეთა და ჩვენი ხელისუფლების, რომ ადამიანები იმ ზომამდე მიიყვანა, რომ კუჭის პრობლემებზე გადის ეს ყველაფერი და დობლობა NDI-ის მიმართ, ეს არის თითიდან გამოწვეული რაღაც ისეთი პარტიებისა, რომლებიც არასტაბილური პარტიები არიან. ქართული ოცნება თავს სტაბილურ პარტიად თვლის, თუმცა NDI-ის კვლევებს თან ენდობიან, თან არ ენდობიან. წარმოუდგენლად მიაჩნიათ, ადამიანების ცხოვრება გაუარესებულიყო მაშინ, როცა ხალხს ამდენი ჭაბურღილი განათება და გზა გაუკეთეს. NDI-ის გამოკვლევას ბევრ ამაში ვეთანხმებით, ბევრ ამაში არ ვეთანხმებით. რა შეთანხმებით? ვეთანხმებით, რომ ისინი კვლევებს შეძლების დამაგავად მაქსიმალურად აწარმოებენ, მაგრამ ბევრი ინფორმაცია ჩემი აზრით არის არასწორი. თუნდაც შენგენის ქვეყნებს ამ ვიზების გამარტივება, ჩვენს მუნიციპალიტეტში სატახტო ქალაქი რომ მთლიანად დღეს გარანტებულია, უკანა მხარში რომ სასმელი წყალი გადავიდა სოფელი ჭერმიდან, ასეთი გზატკეცილები, ასეთი ჭაბურღილები, განათებები. რესპუბლიკური პარტია NDI-ის კვლევებზე მეტად ამომრჩეველს ენდობა. ისინი ხელისუფლების მიერ გაკეთებულსაც ხედავენ და გასაკეთებელსაც. და იგზნობა თავისუფლების, დემოკრატიის თვალსაზრისით ნაბიჯები და წინსვლა ამ წლების შემდეგ, ხოლო ეკონომიკურ თვალსაზრისით მოსახლეობაში არსებითი ცვლილებები ნამდვილად ვერ ვიტყურებს ახარბიელოა, მე ვენდობი ამომრჩეველს. მოსახლეობას იქ შეჩევის პრინციპი არა მარტო NDI-ის, არამედ სხვა ორგანიზაციების, რომელიც ამ კვლევებს აწარმოებს, აქვთ სხვადასხვა ტექნოლოგიის, მე ნამდვილად ვერ დავიკვირდი მხოლოდ მათ კვლევებს, მე ვენდობი იმ ამომრჩეველს, ჩვენს მოსახლეობას, რომელსაც ეს პრობლემა აწუხებს და რომელიც ამ პრობლემის ყოველდღიურად საუბრობს და ყოველთვის გვესაუბრებს. ლეიბორისტი დეპუტატის აზრით, NDI-ის კვლევა ხალხის გაჭირვების ანარეკლია. პრობლემიდან ერთადერთი გამოსავალი კი მისი აზრით ხალხის პარტიის ხელისუფლებაში მოსვლა.
NDI-ის კვლევები ნამდვილად ასახავს დღევანდელ საქართველოს რეალობას. ტერიტორიული მომთლიანობამ კი არა ყველაფერმა გადაიწია უკანა პლანზე, იმიტომ რომ ყველას აქვს უკვე ის პრობლემა, მართლაც კუჭის პრობლემა აქვს ქვეყანაში, კი? მართლაც დამშეულია ხალხი, მართლაც გაღატაკებულია. რა გარანტიებს აძლევთ ეს კვლევა პოლიტიკურ პარტიებს, ან ვინ მოვა ხელისუფლებაში და ვინ არა, ეს 8 ოქტომბერს გაირკვევა. მანამდე NDI ახალ კვლევის შედეგებს გამოაქვეყნებს, ამჯერად უკვე პოლიტიკური პარტიების რეიტინგებს. ეს ცნობილი სავარაუდოდ ხვალგახდება, რის შემდეგაც პარტიებს ახალი შეფასებების და პროგნოზის გაკეთება შეეძლებათ. გაძვირებული შხამქიმიკატები, ლარის გაუფასურება, საწამლი პრეპარატების ფასეც აისახა. ახლა ატმის წამლობის პერიოდია და კახერი გლეხი ცდილობს აგროვადებში ჩაეტიოს, თუმცა სწორედ მაღალი ფასის გამო მოსახლეობის ნაწილი შეწამლას ვერ ახერხებს, რაც საბოლოოდ მოსავლიანობაზე აისახება. დღეს ჩუმლაყის სასოფლო სამეურნეო სავარგულებში სამუშაოდ გასულ გლეხებს ვერა იაშვილი ესაუბრა, კიდევ რა პრობლემები აქვს და რა სითხოვენ ისინი, ნახოთ სიუჟეტი. ფებერვლის 4 რიცხვში დავიწყე გასხლა, გავსხალი, მერე დავიწყე დაკავება და 30 მარტს მოვრჩი. 72 წლის მარტოხელა ციალაც ერთოძე 9 ჰექტარზე გაშენებულ მეუღლის დანატოვარ ვენახს მარტოულის. კარგი მოსავალი რომ მიიღოს, ამბობს, რომ წელიწადში მინიმუმ 1200 ლარი შხამქიმიკატი სჭირდება. ამდენი თანხა არ აქვს, ამიტომ მას ვალი ტყიდულობს. უფულობის გამო მუშახელიც ვერ დაიხმარა და ვენახი მარტომ დააკავა და გასხლა. ვაზის გვერდით ცარიელი მიწა აქვს და აქ ლობიოსა და სიმინდის მოყვანა სურს. შხამქიმიკატები ძვირი როგორ არ არის, 1200 ლარი მინდა რომ მე მოვწამლო 9 ჰექტარი. აი მაისის 10-დან და 8 რიცხვიდან რო დავიწყებ, ყოველ მერვე დღეს წამლი 9 მოწამლას უტარებ. ნისიად ვიღებ მაღაზიიდან, მაძლევენ მენდობიან. მერე ღმერთი წყალობი თუ არ დავისეთყვეთ, ჩავაბარებ და ვიხდი მაშინ. ციალა ცერცოძის მსგავსად საგაზაფხულო სამუშაოებს ატარებენ სხვა მევენახეებიც. ამბობენ, რომ ახლა ატამს წამლავენ, რომლის ერთი შეწამლა 300 ლარამდე უჯდებათ. მათი ინფორმაციით, შხამქიმიკატების ფასმა გასულ წელთან შედარებით მოიმატა და ამიტომ მისი ყიდვა უჭირთ. ამას სხვა პრობლემებიც ემატება. მევენახეები ხელისუფლებისგან სარწყავი არხების და სანერგე მეურნეობის მოწყობას ითხოვენ. ხილის რეალიზაციისთვის კი გადამამუშავებელი ქარხნის და სამაცივრე სათავსოების გაკეთებას. მე რამდენადაც ვიცი, სამინისტროდან მოდის ეს ფასები და სამინისტრო შეუძლია რომ შხამქიმიკატებზე ფასები დასწიოს. უბრალოდ დღესდღეობით აი ყველაფერი ძალიან არის გაძვირებული და ეხლა ეგე საშუალოდ ფერადი წამლობა, ნებისმიერი ფერადი წამლობა ჯდება დაახლოებით კინოღამ 400 ლარი წაჯდება. ჩვენ აქვს პრობლემა სარწყავი არა გვაქვს და არც მოსავალიც ნაკლები არ თქმა უნდა. მე სახელმწიფოა, უფრო სხვა რაღაცებია საკეთებელი, ვიდრე რომ მოვიდეს და მე შხამქიმიკატი მომცეს. რა ვიცი, აბა არ არის, არც აი ამდენი ატამია და ხეხილია კახეთში არ არის, რა ქვია, დაუშვათ ის, ან საკონსერვო ქარხნები არ არის. უნდა იყოს კიდე ალბათ ლაბორატორიები უნდა იყოს, აი რომ მარჩიელობენ, რა ვიცი, რომ მიხვალ ამ ფოთოლიან დაავადება აქვს, რომ პროფესიონალები ისხდნენ, რომ ზუსტად გითხრან. ნუ ეხლა არის ეხლა თვითონ აი მაღაზიები რო ყავთ რაღაც სპეციალისტები, მაგრამ აი ეს არ არის ლაბორატორიები რო. კი არ იმარჩიელო მაგალითად, რომ ემას რა დავას, ხა ზუსტად გითხრან რა უნდა, რა არ უნდა. გასაღების ბაზარი გაცილებით შედარე აი ამაზე ეს საჭირო სწორედ ხელშეწყობა, თორემ რეალი ის მოულასთან გლეხ ჩვენმა ძირითადად ჩუმლაყელმა მოსახლეობამ და საერთოდ გურჯაანის რაიონში მაცხოვრებელმა გლეხმა ძალიან კარგად იცის მოულა. აი ესეთი გადამამუშავებელი და გადამამუშავებელი ობიექტები უნდა იყოს ბევრი, რომ კონკურენტუნარიანი იყოს. ამასთან ერთად აი სანერგე მეურნეობებიც უნდა იყოს. მართალია, წელს ფერმერებმა სახელმწიფოსგან აგრობარათები საჩუქრად მიიღეს, თუმცა ის მხოლოდ უმნიშვნელო შეღავათია. უახლოეს ხანში ვაზის შეწამვლის სამუშაოების დაიწყება და მოსახლეობას ხარჯი კიდევ უფრო გაეზრდება. ხალხს იმედი აქვს, რომ მოსავალს მაღალი ფასი ექნება და გაწეულ ხარჯებს დაფარავენ. დედოფლის წყაროში პატრიოტთა ალიანსის რაიონული ორგანიზაციის ოფისი გაიხსნა, რომელსაც შოთა ჭინჭარაული ხელმძღვანელებს. მათი განცხადებით, რაიონული ბიურო ძირითადად ეროვნული მოძრაობიდან მოსული ადამიანებით დაკომპლექტდა. პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები სამომავლოდ აქტიურ მუშაობას გეგმავენ და ამბობენ, რომ პარტიაში გაწევრიანების მსურველთა რიცხვი დედოფლის წყაროში საკმაოდ ბევრია. მოსახლეობა გამოთქვამს სიმპათიას ჩვენი პარტიის მიმართ. აი დღესაც იყვნენ მოსულები და რამდენიმე ადამიანი გავაწევრიანეთ, წევრები გახდნენ. უნდათ რომ თავიანთი წვლილი შეიტანონ ამ საქმეში. ჩვენ ვიდო რომ ეს საერთო სახალხო მოძრაობად გადაიქცეს.
თუ საერთო სახალხო მოძრაობად გადაიქცევა, მაშინ წარმატებას რა თქმა უნდა იქნება. პატრიოტ ალიანსი იმიტომ შევედი, იმიტომ გავწერვიან, რომ ეს არის მომავლის პარტია, მართლაც რომელსაც შეუძლია, რომ აღოძინოს ქართული სულიერება, რომ ქვეყანა დააყენოს ფეხზე, რომ შეიქმნას ქართული იდეოლოგია, ჭეშმარიტი ეროვნული იდეოლოგია. ხალხი ცდილობს, დაინტერესებულია, რომ გაწევრიანდეს საქართველოს პატრიოტთა ალიანსში. ოპტიმისტური, ადრე თუ შედარებით რეგიონები პასიურობდა და რაღაც ახლა სოფლებში, თვითონ სოფლებში დადებითი ბუხტი შეიმჩნევა. თელავი ჰაერის დაბინძურების კუთხით ყველაზე სუფთა ქალაქად დასახელდა. სუფთა ქალაქები ასევე ზუგდიდი და ახალციხეც. ამის შესახებ გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა. თამარ ბაგრატია ამ მხრივ საქართველოს სხვა ქალაქებსა და რეგიონებში არსებულ მდგომარეობასაც შეეხო. მისი თქმით, ჰაერის დაბინძურების კუთხით საკმაოდ სავალალო მდგომარეობაა ქვეყნის დიდ ქალაქებში, მათ შორის ბათუმში. თამარ ბაგრატიას განმარტებით, ჰაერის დაბინძურება პირდაპირ არის დაკავშირებული როგორც ტრანსპორტთან და მის გამონაბოლქვთან, ასევე მშენებლობებთანაც. ზოგადად ჩვენ ნახავთ, რომ ქალაქების პრობლემა ძირითადად არის სწორედ რაც ყველაზე მაღალი გადაჭარბებები გვაქვს, ეს არის მტოერი. ამ გვაქვს ინდიკატორული გაზომვები, ანუ ის მეორე, რომ გითხარით, რომ მილაკების განთავსება ხდება და სწორედ აი იმ ინდიკატორული გაზომვებით სამი ქალაქი, ახალციხე, თელავი და ზუგდიდი ერთ-ერთ ყველაზე სუფთა ქალაქებად წარმოჩინდა. ქალაქ თელავში რამდენიმე ქუჩას სახელი შეეცვლება. ამის შესახებ ქალაქის საკრებულოში გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. რუსთაველის ქუჩის მეორე შესახვევს აფხაზეთის ომში გმირულად დაღუპული მებრძოლი ზაქარია ახოიშვილის, ლეონიძის ქუჩის ნაწილს პოეტისა და დრამატურგის ბაადურ ბალარჯიშვილის, ხოლო შალაურის გზატკეცილს კომპოზიტორ შალვა დავითაშვილის სახელი მიენიჭება. სხვადასხვა პერიოდში იყო ეს საინიციატივო ჯგუფების მიერ ეს მოთხოვნები შემოსული ჩვენთან საკრებულოში. შესაბამისად საკრებულოს შესაბამისმა კომისიამ განიხილა, საკრებულომაც გადაწყვეტილება მიიღო, თუმცა არსებობს ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს შესაბამისი საბჭო, რომელიც საბოლოო დასკვნას იძლევა ამ ქუჩის სახელდების შესახებ. და დროში ამიტომაც მოხდა ცოტა გაწელვა ამ პროცესის, თორემ ჩვენ ეს გადაწყვეტილება კაიხნის მიღებული ჰქონდა. მალე საჭადრაკო კლუბი ახალ კომფორტულ გარემოში განთავსდება. მოჭადრაკეებისთვის შესაფერისი პირობების შექმნა ჭადრაკის ფედერაციის კახეთის ვიცე-პრეზიდენტის ჯიმი ჯავახიასა და გურჯაანის ჭადრაკის კლუბის ყოფილი დირექტორის გია ქიტესაშვილის ინიციატივა იყო და ამას გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობა მხარი დაუჭირა. სარემონტო სამუშაოები, რომელიც ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდა, უკვე დასრულებულია. რა გეგმები აქვს ჭადრაკის მესეურებს, ეთერ თეთრაძე განაგრძობს თემას. ასეთი გარემოა შექმნილი იმ შენობაში, სადაც სულ მალე საჭადრაკო კლუბი მუშაობას დაიწყებს. სარემონტო სამუშაოებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 28000 ლარი გამოიყო. გაკეთდა კოსმეტიკური რემონტი ოთახებსა და ფოიეში, შეიცვალა კარფანჯარა, მოეწყო ლამინირებული და მეტლახის იატაკები, შეიცვალა ელექტროგაყვანილობა, მოწესრიგდა სველი წერტილები. სამუშაოები ტენდერში გამარჯვებულმა ინდმეწარმემ სოსო შავკაციშვილმა შეასრულა. მთლიანობაში მოიყვანე წესრიგში, ამასთანავე კრიშ სახურავს ჩაუტარეთ მიმდინარე რემონტი, ნაწილობრივი რემონტი, რაც იგულისხმება, ადგილ-ადგილ იყო ჟესტები, თუნუქი დაზიანებული და იქ შევცვალეთ რაღაც პატარაცე. დანარჩენი ჩატარდა ძირითადი სამალია, რომ მეტალახის იატაკები მოეწყო, ლამინირებული პოლი მოეწყო შახმატის დარბაზში. შესრულებული სამუშაოების ხარისხი დღეს გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილემ, ინფრასტრუქტურისა და ზედამხედველობის სამსახურის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს და მოიწონეს. დიმა კალატოზიშვილის განმარტებით, საჭადრაკო კლუბის ფუნქციონირება მნიშვნელოვანია, რათა ახალგაზრდებმა ეს სპორტის სახეობა შეისწავლონ. ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბავშვები ახლა მოიხსენება დღის მომარაგებით, მიჯაჭული არიან სულ კომპიუტერზე და ინტერნეტ სივრცეზე და მგონია მაინც სპორტის ამსახველებით უფრო მეტი ბავშვი დაკავდება და ეს რაიონითაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. საჭადრაკო კლუბი გურჯაანში წლებია არსებობს და არაერთი ადგილობრივი თუ რესპუბლიკური ტურნირების მასპინძელიც ყოფილა, თუმცა სწავლაც და სპორტული ღონისძიებაც შეუფერებელ გარემოში ტარდებოდა. ახალი ოფისი კი საჭადრაკო კლუბის წევრების ინფორმაციით მაისში გაიხსნება. დაგეგმილია ჭადრაკის შემსწავლელი კურსების გახსნა და ტურნირების ჩატარება. როგორც გია ქიტესაშვილი ამბობს, ჭადრაკის ფედერაცია რამდენიმე დღეში მათ ახალ ინვენტარსაც გადასცემთ.
ამ კლუბში გაიზარდა თავის დროზე მსოფლიო ჩემპიონი მაკაფურცე რაძე 18 წლის ასაკში და ბავშვების რაოდენობა მეტი იქნება და მეტი საშუალება გვექნება რომ ბავშვები ამოვარჩიოთ, წავიყვანოთ შეჯიბრებებზე და მივაღებიოთ მონაწილეობა სხვადასხვა ტურნირებზე. მეცანეობები ჩატარდება ძირითადად აქა და შეჯიბრებები ჩატარდება. ტურნირებს ჩავატარებთ კიდევ ბავშვებშიც და დიდ ასაკში. საჭადრაკო კლუბის წევრები დაინტერესებულ პირებს ჭადრაკის ხელოვნებას უფასოდ შეასწავლიან. Masterclass-ები კალათბურთის ხორვატი და სერბი მწვრთნელებისგან. ისინი სამი დღის განმავლობაში ახალგაზრდა კალათბურთელებისთვის ვარჯიშებს თელავში ჩაატარებენ. აღნიშნული კემპი კახეთის კალათბურთის ფედერაციის ინიციატივით დაიგეგმა. სამი დღის განმავლობაში ტრენინგს კახეთის სხვადასხვა საჯარო სკოლის მოსწავლეები გაივლიან. მეოთხე წელიწადია რაც კახეთის ფედერაცია არსებობს კახეთში კალათბურთის და ყველანაირად ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ბავშვებისთვის იყოს შესაძლებობა ყველანაირად შეჯიბრების მხრივ ასევე ტურნირების მხრივ და ეხლა დავგეგმეთ ხორვატი და სერბი მწვრთნელი ჩამოვიყვანეთ და ჩაატაროთ სამდღიანი კემპი დღეს დაიწყება და გაგრძელდება სამ დღეს ეს მოიცავს მთელ კახეთს ანუ კახეთის ყველა რეგიონის ბავშვები ჩამოვლენ და თელავში ჩატარდება და მიიღებენ მონაწილეობას სამ კემპში We were invited by Mr. Otar დიდი ხნის წინ დაიგეგმა ეს რამოდენიმე თვის წინ ბატონი ვლადიმერ ბოისას და ბატონი ლუკი ბრაგვაძის თაოსნობით და გადაწყვიტეს რომ ჩამოსულიყვნენ კახეთის რეგიონში რათა ენახათ ჩაეტარებინათ ეს საკალათბურთო კემპი და გაეგოთ რა დონეზე არის ბავშვების ცოდნა საკალათბურთო სამყაროს მიმართ და გაიგონ აგრეთვე მწვრთნელები რა მდგომარეობაში არიან როგორ კოორდინაციაში არიან მწვრთნელები ფედერაცია და ბავშვები 14 აპრილს 5 შაბათს 14 საათზე დედაინის დღესთან დაკავშირებით გურჯაანის ბიბლიოთეკის სამკითხველო დარბაზში ახალგაზრდა მწერალთან გურული დღიურების ავტორსა და პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორთან გიორგი კეკელიძესთან შეხვედრა გაიმართება. მწვრთნელი ისაუბრებს მხატვრულ ლიტერატურაზე და მისი ავტორობით გამოცემულ წიგნებზე. შეხვედრის მიზანი გურჯაანში მცხოვრები ახალგაზრდების გააქტიურება და წიგნის კითხვის კულტურის განვითარებაა. ღონისძიება გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და ამერიკაში ცხოვრები ემიგრანტი ცისნამი საყვარლიშვილის ინიციატივით იმართება. გურჯაანის ცენტრალური ბიბლიოთეკის სამკითხველო დარბაზში გამართება შეხვედრა ცნობილ მწერალთან, ახალგაზრდა მწერალთან, საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორთან, გიორგი კეკელიძესთან. შეხვედრის მიზანია ახალგაზრდების დაინტერესება წიგნით, შევაყაროთ ჩვენს ახალგაზრდებს წიგნის კითხვა უფრო მეტად. და შეხვედრა იმართება გურჯაანელი ემიგრანტის ამერიკაში მცხოვრები ემიგრანტის ცისნამი საყვარლიშვილის ინიციატივით და გამგეობის კულტურის სამსახურის ორგანიზებით. კახეთში წვიმიანი ამინდებია მოსალოდნელი სინოპტიკოსები უახლესი დღეების განმავლობაში არამდგრად ამინს პროგნოზირებენ. მათი ინფორმაციით 14-15 აპრილს მოსალოდნელია წვიმა, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 18 გრადუსს მიაღწევს. არამდგრადი ამინდები მომდევნო კვირაში შენარჩუნდება. დღეს და უახლოეს დღეებში კახეთის რეგიონში არამდგრადი ამინდია მოსალოდნელი. განსაკუთრებით ინტენსიური წვიმა შესაძლებელია იყოს 14-15 აპრილს. ჰაერის ტემპერატურა დაიკლებს გუშინდელთან შედარებით 1-2-3 გრადუსი და მოსალოდნელია 18 გრადუს ამდე, მათ შორის გურჯაანში. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. შინაგან საქმეთა მინისტრმა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა სასაზღვრო პოლიციის კინოლოგიის ცენტრის მშენებლობას საფუძველი ჩაუყარეს. გიორგი მღებრიშვილმა და იან კელიმ საძირკველში კაფსულის ჩადების ცერემონიაში მიიღეს მონაწილეობა. კაფსულაში მათ სიმბოლურად შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციისა და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სფეროში საფრთხეების შემცირების სააგენტოს მედალიონები მოათავსეს. პროექტი სწორედ აღნიშნული სააგენტოს მიერ ხორციელდება და მიზნად ისახავს სასაზღვრო პოლიციის შესაძლებლობების განვითარებასა და სახელმწიფო სახმელეთო საზღვრის უსაფრთხოების უზრუნველყოფას. სასაზღვრო პოლიციაში იწყება ახალი პროექტი, რომელიც ქვეყნის დასავლურ სტანდარტებთან ჰარმონიზაციის პროცესში კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. ამ ეტაპზე თავდაცვის საფრთხეების შემცირების სააგენტო იწყებს სასაზღვრო პოლიციის აქტიურ ხარდაჭერას საქართველოს სახელმწიფო სახმელეთო საზღვრის განვითარების
პროცესში, რაც ამ უწყებებს შორის თანამშრომლობას ახალ საფეხურზე გადაიყვანს. დაგეგმილი ღონისძიებები მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს სახელმწიფო საზღვრის უსაფრთხოების უზრუნველყოფას, რაც ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესში საქართველოს მთავრობისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარი პრიორიტეტია. ეს კიდევ ერთი მაგალითია იმ დიდი ინვესტიციისა, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს სუვერენიტეტის უზრუნველყოფის მიზნით ახორციელებს, იმისთვის, რომ საქართველო იყოს წარმატებული, სტაბილური და ამავე დროს ეკონომიკურად ძლიერი დემოკრატიული ქვეყანა. ჩვენ მტკიცედ გჯერათ საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფების დღევანდელი ღონისძიება და ეს პროექტი გახლავთ კიდევ ერთი დადასტურება ჩვენი მხარდაჭერისა საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებებისადმი. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრისა და 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის თანამშრომლობით პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებების პროფესიული ორიენტაციისა და კარიერული დაგეგმვის მენეჯერთა გადამზადება მიმდინარეობს. ტრენინგის მიზანია პროფესიული მასწავლებლების საჭიროებათა ანალიზი და ამასწავლებლებისთვის ტრენინგების დაგეგმვა საწარმოებში. ტრენინგს 1000 წლეულის გამოწვევის საერთაშორისო ტრენერი ალექსანდერ სიბონი უძღვება. გვაქვს 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის მხარდაჭერა, მიმდინარეობს კარიერის დაგეგმვის მენეჯერთა გადამზადება იმისათვის, რომ უკეთესი სერვისი მივაწოდოთ პროფესიულ სტუდენტებს. დავეხმაროთ მათ მომავალი საწარმოო პრაქტიკის ობიექტის შერჩევაში, სწორად შერჩევაში, რაც მთავარია. ავხსნათ თუ სადაა მათ დასაქმების შესაძლებლობები. მიმდინარეობს კარიერის მენეჯერების ტრენინგი, რათა დადგინდეს სასწავლებლის ბაზაზე მასწავლებლების აკადემიური საჭიროებები. ისაბუთ ზოზე ჩემბექსში ჩატარდება ტრენინგები საწარმოებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რათა სამუშაოზე დაფუძნებული სწავლის მოდელი იქნეს საქართველოში შემოტანილი და წარმატებით დანერგილი. გარდა ამისა, ეს ტრენინგი მნიშვნელოვანია როგორც მასწავლებლების კომპეტენციის კუთხით, ასევე კარიერის მენეჯერების კომპეტენციის განვითარებისთვის, რათა მასწავლებლების საჭიროებებს დაფუძნებით მოხდეს შემდგომ მათი პროფესიული განვითარება საწარმოებში. განათლების სამინისტრო და კონკრეტულად ეს ორგანიზაცია თვლის საერთაშორისო ორგანიზაციას, რომ ჩვენ პროფესიულმა მენეჯერებმა კარიერის დაგეგმვის მენეჯერებმა ამ პროცესში უნდა მივიღოთ აქტიური მონაწილეობა და ჩვენ გზად ვართ, ჩვენს ხელთ არსებული ყველანაირი ცოდნა და გამოცდილება გამოვიყენოთ, რომ გავაუმჯობესოთ ერთად პროფესიული განათლება საქართველოში. ზუგდიდის შალვა დადიანის სახელობის სახელმწიფო თეატრის შენობის წინ მოქალაქეებმა თეატრალიზებული აქცია გამართეს. ისინი თეატრის შენობის წინ შეიკრიბნენ სანთლები, აანთეს და ცაში ფრანები გაუშვეს. ამ ფორმით მათ თეატრს 148 წლის იუბილე მიულოცეს. მოგვიანებით მოქალაქეებთან დასის წევრები მივიდნენ და მადლობა გადაუხადეს. აქციის მონაწილეებს და მსახიობებს იმედი აქვთ, რომ ზუგდიდის თეატრი 150 წლის იუბილეს რეაბილიტირებულ შენობაში შეხვდება. ცნობისთვის, ზუგდიდის თეატრის შენობა დანგრევის პირასაა და იქ დროებით სპექტაკლები არის მართება. მეგობრებს Facebook-ზე ვიჩქობე, სადაც ვიკრიბებით თეატრალები, თეატრის მოყვარულები. ხელმოწერებს ვაგროვებთ პეტიციაზე თეატრის გადარჩენის მოთხოვნით. დღეს არის თეატრის დაბადების დღე. ულოცავთ ამ ფორმით დაბადებისთვის Facebook მეგობრები. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ 150 წელს თავი იყოს ისეთი, როგორც ეკადრება ქალაქს, როგორც ეკადრება თეატრს. დღეს დილიდან მქონდა უამრავი სიურპრიზი, ხა ეს ჩვენთვის სიურპრიზია, იმიტომ რომ აი ხა სტუდიის მუშაობა მქონდა, ასევე დამატებით და მოვედით და დაგხვდა აქ. ესეთი სიურპრიზი, დიდი მადლობა საზოგადოებას, იმიტომ რომ საზოგადოების აქტიურობა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მithumet es გამოხატული ესე პოზიტიურად შემოქმედებით და ნიჭიერად. იმიტომ მადლობა ამ ხალხს. გამოჩენას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. კიდევ ერთი აფეთქება თურქეთში, ქალაქ ჰანიში. დანახმული ავტომობილი აფეთქდა, შედეგად კი 20-მდე სამხედრო დაშავდა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, ავტომობილი, რომელშიც ასაფეთქებელი მოწყობილობა იყო განთავსებული, პოლიციის ბაზას დაეჭახა. ქალაქი ჰანი დიარბაკირის პროვინციაში მდებარეობს, რომელიც ძირითადად ქურთებითაა დასახლებული. უკრაინის უმაღლესი რადას თავმჯდომარე ვლადიმერ გროისმანი პრემიერ-მინისტრის პოსტის დაკავებას მხოლოდ მოლაპარაკებების შემდეგ დასთანხმდა. ინფორმაციას უცხოური მედია ავრცელებს, მათი ცნობით მოლაპარაკებები გვიან ღამემდე გაგრძელდა. გროისმანი პრემიერობაზე უარს იმის გამო აცხადებდა, რომ მის მიერ წარდგენილი კანდიდატურები რამდენიმე თანამდებობაზე არ დააკმაყოფილეს. მოლაპარაკებების შედეგად იგი პირველი ვიცე-სპიკერის პოსტზე
Vitali Kovalchukis kandidaturas dastanxda. Sanatslot ki mas ministrta kabinetis 5 tsevris danishnis sashvaleba ekneba. Belgis politsiam teraktebshi echmitanili kidev 2 piri daagava. Euronews-is tsnobit savaraudot 2-ve pirs kavshiri aks Brusselshi mtskhorobi teroristebis tavshesapartan Eterbektan, sadats 9 aprils antiterroristuli operatsia chatarda. Am informatsias Belgis prokuratura avtseleps dakavebul pirebs teroristuli dajkopebis Ევროპა და კვლელობები ედებათ ბრალად. Შეგახსენებთ, რომ 22 მარტს ბრიუსელში განხორციელებული ტერაქტებს 34 ადამიანი ემსხვერპლა. Ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრა ტივი მგავრცელა. Ორიგინალური დაბადების დღე. Ვერდუნ ჰიესმა გადაწყვიტა 100 წლის იუბილე ორიგინალურად აეხნიშნა. Იგი ინსტრუქტორთან ერთად თვითმფრინავიდან გადმოხდა. Ალბათ ყველა ინეტრებდა ასეთი ჯანმრთელობა ჰქონდეს 100 წლის ასაკში. Ნიჭიერი ცხოველი, როგორც ჩანს, ძაღლები არამარტო ერთგულები, არამედ ნიჭიერებიც არიან. Მაგალითად, ძაღლმა სახელად ჯამფიმ თავისი სახელის დაწერა ისწავლა. Ახლა კი დღის სხვა ამბები. Სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ხრიდოლის ჩემპიონატზე გამარჯვებულ ბავშვებს შეხვდა. Ტარიელ ხეჩიკაშვილმა ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ბაზაზე არსებული სპორტული სექციების მონაწილეებს ქართული სპორტის მუზეუმში უმასპინძლა. Ახალგაზრდები ხრიდოლში საქართველოს მე-19 ჩემპიონატზე წარმატებით გამოვიდნენ. 28 მედალი დაისაკუთრა, მათგან 4-მა ოქროს მედალი, 12 ვერცხლის მედალს დასჯერდა, ხოლო კიდევ 12 ბრინჯაოს. Ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულმა ცენტრმა ძალიან საინტერესო პროექტი განახორციელა. პირველად ხრიდოლის ისტორიაში მათ გამოიყო დარბაზი, კეთილ მოეწყო. დღეს უკვე 100 ბავშვი ეუფლება სპორტის ამ უნიკალურ სახეობას, ეროვნულ ტრადიციებს უნდა გაუფრთხილოთ თუმცა სპორტში და გვახარებს ის, რომ უკვე 3 თვის თავზე ჩვენ გვყავს 28 პრიზიორი. Სულ რამდენიმე თვიანი ინტერვალში ეს წლევანდელი კლუბია, ეს ნოემბრის თვეში დაფუძნდა, გააკეთა პირველი შედეგი და ამ მოსწავლეთა ჩემპიონატზე თითქმის ყველა წონით კატეგორიაში, ყველა ასაკობრივ ჯგუფში საპრიზო ადგილებზე გავიდნენ ამ კლუბის წარმომადგენლები. ძალიან დიდი შედეგი გააკეთეს, ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი ჩამოყალიბდა. Საზაფაჩულიას დალასი პლეი-ოფში ითამაშებს. საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ინფორმაციით, რეგულარული ჩემპიონატის ბოლოს წინა მატჩში დალას მავერიქსმა Salt Lake City-ში იუტას მოუგო და პლეი-ოფის საგზური მოიპოვა. საზაფაჩულიას გუნდმა დასავლეთ კონფერენციაში მე-7 ადგილი გაინახა, რაც იმას ნიშნავს, რომ დალასელები პლეი-ოფის პირველ წრეში ლიგის ერთ-ერთ ლიდერ სან-ანტონიოს შეხვდებიან. Ახლა კი ნახოთ, როგორი ამინდი იქნება. Ასეთი იყო დღეს განვითარებული მოვლენები ნახვამდის.